მოგესალმებით, ვაგრძელებთ სალექციო კურს საბანკო საქმესა და საფინანსო ინსტიტუტებში. მე გახლავართ ილიას სახელმწიფო უნივერსიტეტის ბიზნეს ფაკულტეტის ლექტორი გვანცა გვიჩია. დღეს ჩვენ გვაქვს უკვე მე-7 ლექცია. წინა 7 ლექციაში განვიხილეთ 6 ძირითადი საკითხი. დღეს გვაქვს უბრალოდ მე 5 ძირითადი საკითხი. დღეს გვაქვს მე-6 საკითხის განხილვა და დღევანდელი ჩვენი ლექცია შეეხება კომერციული ბანკებისა და ზოგადად საფინანსო ინსტიტუტებში სალიზინგო ოპერაციებს. Რა არის ზოგადად სალიზინგო ოპერაციები, რა ტიპის ოპერაციებში შედის, რომ მიმოვიხილოთ ეს საკითხი. ეს არის საშუალო ოპერაციების ნაწილი, რომელსაც ზოგიერთ ქვეყანაში თავად კომერციული ბანკები წარმოგვიდგენენ დამოუკიდებლად, ისა თავიანთ ოპერაციებში ზოგი ასევე წარმოდგენლები შეიძლება იყვნენ ესეთი ტიპის საშუალო ოპერაციები ცალკე სტრუქტურულ ერთეულებად კომერციული ბანკების ჯგუფებში ან საერთოდ დამოუკიდებელ კომპანიებად საფინანსო სექტორში. კომერციული ბანკების საშუალო ოპერაციებში შედის ძირითადად 4 მიმართულების ოპერაციები. ეს არის სალიზინგო, ფაქტორინგული, დოკუმენტური ოპერაციები და ნდობითი ოპერაციები. რა არის ლიზინგი და როგორ ხდება მისი განხორციელება? ზოგადად ლიზინგი წარმოადგენს გრძელვადიან იჯარას ძირითად საშუალებაზე. სალიზინგო ოპერაციები ფაქტორად შინაარსობრივად გულისხმობს დაფინანსებას, უფრო კონკრეტული მიზნობრიობით. ეს მიზნობრიობა შეიძლება იყოს თავისთავად ძირითადი საშუალებების შეძენა მხოლოდ და მხოლოდ. ჩვენ კიდე მიმოვიხილავთ, ისა გავიხსენოთ ერთი საკითხი, რა არის ძირითადი საშუალება და რა არის თქვათ საბრუნავი საშუალება. საბრუნავი ძირითადი საშუალება ეს არის ხანგრძლივი გამოყენების საშუალება ბიზნესებს, რომელიც ეხმარება მას თავიანთი ძირითადი პროდუქტის ან მომსახურების გაწევაში, ხო? ნუ მაგალითთვის ავიღოთ, ეს შეიძლება იყოს ნებისმიერი მანქანიდან დგარი, შეიძლება იყოს საოფისე აღჭურვილობა, ეს შეიძლება იყოს სატრანსპორტო საშუალება და ასე შემდეგ. თუმცა ერთი და იგივე საგანი, ასე რომ ვთქვათ, შეიძლება ერთი კომპანიისთვის იყოს ძირითადი საშუალება, მეორე კომპანიისთვის იყოს საბრუნავი საშუალება. ხო, აი მაგალითად ავიღოთ სიტყვაზე ვამბობ, ავტომობილი, რომელიც შეიძლება ტურისტული კომპანიისთვის იყოს ძირითადი საშუალება, ანუ ის ეხმარებოდეს გრძელვადიანად კომპანიას თავის ძირითადი მომსახურების გაწევაში, ანუ გადაადგილდებოდეს ტურ მარშრუტებზე, სიტყვაზე ვამბობ, ადმინისტრაცია, ან თქვათ, გადაყავდეს მას კლიენტები. და მეორე მხრივ ავიღოთ სიტყვაზე ნებისმიერი სადილერო სალონი, ან თქვათ ქარხანა ნებისმიერი მანქანის წარმოებლის, რომელიც მანქანა არის საბრუნავი საშუალება, ხო? ის ქმნის ამ მანქანას იმისთვის, რომ შემდეგ გაყიდოს. სადილერო სალონი ყიდლობს ამ მანქანას იმისთვის, რომ შემდეგ გაყიდოს. ჩვენ საუბარი გვაქვს ლიზინგის დაფინანსებაზე, ისეთ ფიქსირებულ აქტივებზე, რომელიც არის ძირითადი საშუალება კომპანიებისათვის. სიტყვა ლიზინგი თავისთავად ნიშნავს გრძელვადიან იჯარას და გვაქვს ასეთი ტიპის ინგლისური სიტყვა და თქვათ არსებობს რენტა, ჰაიერინგი და იჯარა, რაც გულისხმობს რენტა შეიძლება ჩავთვალოთ ძალიან მოკლევადიანი იჯარა, ჰაიერინგი შეიძლება დაქირავებად ჩავთვალოთ შედარებით საშუალო ვადაზე, ხოლო გრძელვადაზე ნებისმიერი ტიპის იჯარა, ეს არის ლიზინგი. ლიზინგი შეიძლება არსებობდეს ორი ძირითადი ფორმით, ეს იქნება ოპერაციული და ფინანსური. ოპერაციული შემთხვევაში ხდება ძირითადი საშუალებების გადაცემა კლიენტისთვის გამოსყიდვის გარეშე, ანუ პერიოდის ბოლოს ხდება ლიზინგის გამცემისთვის, ანუ ამ შემთხვევაში კომერციული ბანკისთვის ან სხვა სალიზინგო კომპანიისთვის უკან დაბრუნება მის მიერ დაფინანსებული ან გალიზინგებული აქტივისა,
ხოლო ფინანსური ლიზინგი თავის არსში გულისხმობს იმას, რომ საბოლოოდ ლიზინგის მიმღები, ანუ ჩვენი მომხმარებელი, ხდება ამ კონკრეტული ფიქსირებული აქტივის მესაკუთრე. ლიზინგის მთელი შინაარსი მდგომარეობს იმაში, რომ მიუხედავად საკუთრების არარსებობისა, კლიენტს არ ეზღუდება არანაირი უფლება ამ კონკრეტული აქტივის გამოყენებისა. და შეიძლება ვთქვათ, რომ საკუთრება ერთგვარი ტვირთიც კი არის კომპანიებისათვის, როცა შეგიძლია მფლობელობაში იყოს 100% თავისუფალი, რა საჭიროა მაშინ გქონდეს ეს კონკრეტული აქტივი საკუთრებაში. ნამდვილად ცივილიზებულ ქვეყნებში მიდგომარის, რომ საკუთრება ზედმეტი ტვირთია მხოლოდ და მხოლოდ, და როცა მფლობელობა გაქვს სულფასოვანი, ეს არის ძალიან კარგი საშუალება გააფართოვო შენი ბიზნესი. ამ მიმართულებით ძალიან ბევრი არგუმენტი შეიძლება იყოს საკუთრების კუთხით. საკმაოდ ბევრი გადასახადი შეიძლება არსებობდეს, რაც ამ შემთხვევაში სალიზინგო მიმართულებას უფრო მეტად მომხიბლავს ხდის, ასე რომ ვთქვათ. ლიზინგის გარდა ოპერაციული და ფინანსური ლიზინგისა, კიდევ არსებობს ლიზინგის რამოდენიმე სახეობა. ეს სახეობებია სტანდარტული ლიზინგი, ეს სახეობებია უკუ ლიზინგი, ნარჩენი ღირებულებით ლიზინგი და ჩანაცვლებადი ლიზინგი, ანუ ტრეიდინი. სიმართლე გითხრათ, დღევანდელ განვითარებულ მსოფლიოში ლიზინგი თავისთავად თითქმის ყველა ამ ფორმის კომბინაციას წარმოადგენს და ეს არ განსაკუთრებულად ცალ-ცალკე სეპარაციულად არ არის წარმოდგენილი ფინანსურ სექტორში. სტანდარტული ლიზინგი, ეს არის ურთიერთობა, როდესაც ლიზინგის გამცემი, ანუ ფინანსური ინსტიტუტი, სალიზინგო კომპანია, კომერციული ბანკი, შეიძენს მის მიერ, ისე კლიენტის მიერ მოთხოვნილ აქტივს და მომწოდებლისგან და გადასცემს კლიენტს მფლობელობაში. Ну, შემდგომი გამოსყიდვით ან მის გარეშე, ანუ ოპერაციული იქნება ის თუ ფინანსური არ აქვს მნიშვნელობა. ანუ გამომდინარე იქიდან, რომ შინაარსი სალიზინგო კომპანია აქვს, კომერციული ბანკი, რომელიც ახორციელებს ლიზინგის ოპერაციას, არის ფინანსური ორგანიზაცია, ის ახორციელებს დაფინანსებას ამ კონკრეტული პროცესისა. ამიტომ ის ახდენს მოძიებას ამ აქტივების, მის შეძენას კლიენტისთვის გადასაცემად. ანუ ამ შემთხვევაში გვევლინება ძირითად სამი რგოლი ოპერაციებში: ეს არის მომწოდებელი, ეს არის ლიზინგის მიმღები და ეს არის სალიზინგო კომპანია, ანუ ლიზინგის გამცემი. სალიზინგო კომპანიები შეიძლება წარმოშობილი იყვნენ სხვადასხვა მიმართულებით, ასე რომ ვთქვათ. ერთი, ეს არის წმინდა ფინანსური მიმართულება, ანუ კომერციული ბანკების შვილობილი კომპანიების, ან თავისთავად კომერციულ ბანკებში აღმოცენებული სალიზინგო მომსახურება, რომელიც გულისხმობს იმას, რომ თავისთავად ეს კომპანიები აქცენტირებულები არიან დააფინანსონ კლიენტების ძირითადი საშუალებები. მეორე, ეს არის დამოუკიდებელი სალიზინგო კომპანიები, რომლებიც არ არიან ფინანსური კომპანიები, არ არიან უბრალოდ კომერციული ბანკების მფლობელობაში და არ წარმოადგენენ თავად კომერციულ ბანკს. შესაბამისად, ისინი დამოუკიდებლად აწარმოებენ ამ საშუალო ოპერაციას. და მესამე, ეს არის მომწოდებლების, მწარმოებლების მიერ შექმნილი სალიზინგო კომპანიები, რომელთა ძირითადი მიზანი თავისთავად ჩამოყალიბების პროცესში იყო ის, რომ ხელი შეეწყო ამ კომპანიების მიერ წარმოშობილ, უბრალოდ წარმოებული პროდუქციის გაყიდვას, ხო? ავიღოთ ნებისმიერ დიდი წარმოებელი, როგორც არის სიმენსი, რომელსაც საკმაოდ დიდი წარმოება აქვს მსოფლიოში ძალიან ბევრი მიმართულებით, მათ შორის არის სამედიცინო მიმართულება. და სიმენს გააჩნია თავისი სალიზინგო კომპანია, რომელიც ერთის მხრივ ხელს უწყობს სიმენსის მიერ წარმოებული ძირითადი საშუალებების, ანუ სამედიცინო დაანადგარების გაყიდვას, და მეორეს მხრივ წარმოადგენს ფინანსურ კომპანიას, რომელიც დამოუკიდებლად აგენერებს და ქმნის მოგებას.
ხო, აი ზუსტად ესეთ შემთხვევაში, ნებისმიერ შემთხვევაში ლიზინგი შეიძლება არსებობდეს მწარმოებელი კომპანიის ვთქვათ ფრთის ქვეშ, ან ვთქვათ ქოლგის ქვეშ უფრო სწორად, ან არსებობდეს იგივე კომერციული ბანკის ქოლგის ქვეშ, ან თქვენ წარმოადგენდეს კომერციულ ბანკს, არა აქ მნიშვნელობა, ის უშუალოდ ახორციელებს მხოლოდ და მხოლოდ სალიზინგო მომსახურებას, ის თავისთავად თვითონ როგორც დამოუკიდებელი ფინანსური ერთეული არ წარმოადგენს წარმოებელს თვითონ, ამიტომ ყველა ვარიანტში უწევს მოიძიოს ეს ძირითადი საშუალება, რომელიც ჭირდება კლიენტისთვის გადასაცემად. ამიტომ სამი ძირითადი რგოლი, რომელზეც ვისაუბრეთ, აქტივის მომწოდებელი, იგივე მწარმოებელი, ასევე ლიზინგის გამცემი, იგივე სალიზინგო კომპანია და ლიზინგის მიმღები, იგივე კლიენტი შეიძლება არსებობდეს ამ ურთიერთობაში. არსებობს ასევე უკუ ლიზინგი, ესეც საკმაოდ გავრცელებული ფორმაა, როდესაც ამოვარდნილი არის ერთი მნიშვნელოვანი რგოლი, როგორიც არის მომწოდებელი. და ამ შემთხვევაში მომწოდებლად გვევლინება თავად კლიენტი, ანუ ლიზინგის მიმღები. როდის შეიძლება მოხდეს ეს? მაგალითად, გვაქვს ესეთი შემთხვე, როდესაც კომპანიას უკვე შეძენილი აქვს აქტივი, ფიქსირებული აქტივი, ანუ ძირითადი საშუალება, და უნდა მას რომ გამოანთავისუფლოს ეს ძირითადი საშუალები, ამ ძირითადი საშუალებიდან ფინანსური რესურსი და მოახმაროს თქვა საბრუნავ საშუალებას, ხო? ჩვენ ვიცით, რომ ამ ძირითად საშუალებას ერთჯერადად არ მოაქ ფული, ანუ მისი გაყიდვა არ ხდება. ის ნელ-ნელა აგენერირებს პროდუქციას, ანუ აწარმოებს პროდუქციას, რომელიც ნელ-ნელა ახდენს შემოსავლების შექმნას კომპანიაში. შესაბამისად, არჩევანი გვაქვს, რომ თანხები, რომელიც არის ბიზნესისთვის აუცილებელი, უნდა ამოვიღოთ ბიზნესისგან და ჩავდოთ ძირითად საშუალებაში, რაც რაღაც დონეზე უარყოფით გავლენას ახდენს, იმიტომ რომ ყინავს, თქვა, საბრუნავი საშუალებების ნაწილს, ხო? სწორედ ამიტომ, თუ უკვე ამ კონკრეტულმა ბიზნესმა მოახდინა ამ საკითხის განხორციელება, ანუ შეიძინა უკვე ეს ფინანსური, ეს ძირითადი საშუალება, ჩვენ ვაძლევთ მას საშუალებას სალიზინგო მომსახურების სახით, რომ გამოანთავისუფლოს ეს შეძენილი ძირითადი საშუალება მისგან რესურსები და მოახმაროს ბიზნესის განვითარებას. ანუ ყიდულობთ მისგან ამ ძირითად საშუალებას, ვუხდით ამ ნასყიდობის ღირებულებას და შემდეგ ვაძლევთ ჩვენ ამ აქტივს ნელ-ნელა გამოსყიდვის პირობით. ანუ ფაქტიურად ამით რესურსს ვაძლევთ მათ ძროებით, რომლის საფუძველზეც ნელ-ნელა ის გვიხდის ამ თანხას და შემდეგ გადადის ისევ მის საკუთრებაში ეს აქტივი. საკმაოდ გავრცელებული ფორმაა, როგორც გითხარით, ეს ლიზინგის ეს ფორმა. ნარჩენი ღირებულებით ლიზინგი გულისხმობს იმას, რომ თუ ოპერაციული შემთხვევაში გქონდა მიმართულება, როდესაც ლიზინგის მიმღები ახორციელებდა უკან დაბრუნებას ამ აქტივის, ანუ კლიენტი საბოლოოდ არ ხდებოდა ამ აქტივის მესაკუთრე, ნარჩენი ღირებულებით შეიძლება კონდეს თქვათ ერთი კონკრეტული შეთავაზება კონკრეტულ აქტივზე რაღაც ნარჩენი ღირებულების, რომლის საშუალებითაც ექნება არჩევანი კლიენტს შეიძინოს ან უკან დააბრუნოს ეს აქტივი, თუ ამ თანხას, ამ გამოსასყიდ თანხას გადაიხდის, ხო? თქვა, თუ 20000-იანი აქტივია სიტყვაზე ვამბობ, ნელ-ნელა ახდენს ის 2 წლის განმავლობაში ამ თანხების გადახდას, ბოლო $5000 სიტყვაზე ვამბობ, ის გამოსასყიდი ნარჩენი ღირებულებით იღებს და $5000 შეუძლია გამოისყიდოს ეს აქტივი, ან შეუძლია უკან დაუბრუნოს ლიზინგის გამცემს ეს აქტივი. და ბოლო ეს არის ჩანაცვლებადი აქტივი ლიზინგი, რომელიც ძალიან გავრცელებულია და ძირითად ლიზინგის ცნება ფაქტიურად ამ იმით ფორმით ხდება ყველაზე მომხიბვლელი, ასე რომ ვთქვათ, უბრალოდ სალიზინგო ოპერაცია. ეს ნიშნავს ძველი აქტივების განახლების საშუალებას, ხო? როგორც ვთქვით, კომპანიას ძირითადი საშუალების განახლების სურვილი შეიძლება ჰქონდეს, თუმცა ამისთვის რესურსებია შეზღუდული. ამიტომ როგორც წესი სალიზინგო კომპანია ეხმარება ამ მიმართულებით თავიანთ კლიენტებს, ანუ ახორციელებს რა ამ ძველი აქტივების ჩანაცვლებას ახალი აქტივებით, ანუ ახდენს ამ ძველი აქტივების გაყიდვაში დახმარებას და შემდეგ ახალი აქტივების დაფინანსებას.
თავიანთი კლიენტებისათვის.